მოგესალმებით, ახლა თქვენ თავი წარმოგიდგენთ, ეს მომავალში ეკანის სიძველეზე ადვოკატი ვიცავ მამა დავითის ინტერესს. ანუ რისი თქმა შეგიძლიათ ამ ეტაპზე საქმესთან დაკავშირებით? გუშინ გადმოგვეცა რანდების ხარის მიცებულებები, ვია ხავით დავეცანი. გავეცანით ამ მიცებულებებს. Am ticebulebis tanahma, dar așa cum zic eu, patru, adri, conda la rați, incident, ca o cover, vitare, vașe, vitat, pigis, mier, mohta, mama sa vas manca, nici nimic, ca hoțier, da, sol. Tunța, sacma și ar să vă lea, ce timp ticebule, ba, armiuti. Mama David, ești acolo, brale, unde poți, armiuti, te-am să se vei inversia, se romelica, s-a axedat, s-a radelit, s-a vătit, s-a smacșovit, m-a dat în monastir și m-a făcut la asta, a fost bine. Coela, am ochit, holi, bine, boar, cop s-a vătit. A se vei, tuitom, da, zarale, buli, boar, cop s-a vătit, cop s-a smacșovit, s-a vătit, conflicte, cop m-a dat de am incident, am de, se vei, robot, boar, cop s-a vătit, mama David, s-a vătit, s-a vătit, s-a vătit, s-a vătit, s-a vătit, s-a vătit, Ari scolul ერთი მოწმე საქმეში, რომელიც ამბობს, რომ სავარაუდოდ შეიძლება გასროლა განხორციელებია მამა დავით. Თუმცა მისი ჩვენება წინააღმდეგობაში მოდის სხვა გამოკითხულ პირების ჩვენებებთან. ასევე მის ჩვენებებში არის ბევრი წინააღმდეგობები, ანუ ისეთი გარემოებები აქვს მობილური დრო ერთმანეთს გამოიცხავს. Ce rom jer samoșoa va jer velo de bitki de rom gamitar de pasar. Pe ame tapsi și lui zidar. Patru sacuri iar ar se lupta. Ar se tipi la pe cum se bune pe aici. Și să fie mama David și izliva la aici și a fost lui Mohamed. Mas se dau bine, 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 se სხვადასხვა პირები ამბობენ, რომ მამა დავითი დაკავებული მამაო ატარებდა ცეცხლსასროლ იარაღს. რა შეგიძლიათ ამას იქ ზოგადად ატარებდა ეს ცეცხლსასროლ? ესეთი მე პირველად მესმის სიმართლობრივი ვთქვათ, არც საქმეში არც ერთი მოწმე არ მოუთითებს იმაზე, რომ მამა დავითი ცეცხლსასროლ იარაღს ატარებდა როდეს. Ან რომ შეგვიჯამოთ, თუ შეიძლება, ან თქვენ ამბობთ, რომ ბრალდებულს არ ქონდა იარაღი, სად იმყოფებოდა იმ დროს, როდესაც ეს შემთხვევა მოხდა? მონასტერში. ან მას არ დაუტოვებია 20 აპრილს მონასტერის დაიშალა? ჩვენი ინფორმაციის თანახმად, მას არ დაუტოვებია. ჩვენ ხელმძღვანელობთ იმ საქმის მასალებით, რას გამოიწვევს. Ან საქმის მასალებში არ წერია, რომ მან დატოვა შეჭერა? საქმის მასალებში შეიძლება ბევრ რამე ეწერა. ან სხვა რაღაც კითხეთ, ვერ გავიგეთ, სავარაუდოდ. Sad იმყოფებოდა 20 აპრილს. ჩვენი ინფორმაციით იმყოფებოდა მონასტერში, თვითონ სადაც სახლობდა. Თავად არ დაუტოვებია ამას მონასტერში? თუ იქ იმყოფებოდა, ესე იგი არ დაუტოვებია. თავად გეუბნებათ ამას? თავად დუმისებას იყენებს, აი მე ვერ გეთქვით თქვენ თავად რას გეუბნებათ. ანუ რაზე დაყრდნობით ამბობთ, რომ გითხრათ, რომ მას არ დაუტოვებია მონასტრის განდევნა? ჩვენი ინფორმაციის გასაგებია, ჩვენი ინფორმაციის თანახმად მას არ დაუტოვებია მონასტრის. საქმეში რა მასალები არსებობს ამ ეტაპისთვის? რამდენი მასრაა ამოღებული და თუ არის დადგენილი, ვის ეკუთვნის ეს მასალები? არის ამოღებული ორი მასრა, როგორც გამოძიება განმარტავს, თუმცა დადგენილი არ არის ვის ეკუთვნის. ალბათ მოგვიანებით იქნება ექსპერტიზის დასხმა და გავიგეთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ მამალავის არანაირი შეხედულება არ აქვს ამ მასალებს. მადლობა, ბადალექსა, თუ შეიძლება. Ну, да, мы помним. Мы сами видим.
გავიცანით? პირველ რიგში ვიდა მოგეცნოთ, რომ როდესაც ჩვენ საქმის მასალებს გავიცანით, ეს შტაბეშტილება შეგვეთნა, რომ შეგრებულად ხორციელდება ეკლესიის დისკრედიტაცია და რა. მიგვაჩნია, რომ ეს ინფორმაცია, რომელიც ახლა არის გაჟღერებული თითქოს ერთმა მამაო, მეორე მამაოს, ცეცხლსასავლეთი არალით, ასე ვთქვათ, ჭირობა მიაყენა და ცეცხლი გაუხსნა, ეს არ შეესაბამება სინამდვილეს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად არასწორი ინფორმაცია ვრცელდება საზოგადოებაში და შესაბამისად სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში საზოგადოების ნაწილი ამ ყოველივეს იჭერს. არც ერთი ფაქტობრივი გარემოებით არ დასტურდება მამა დავითის, ესე ვთქვათ, ცეცხლსასავლელი არალის გამოყენება. არც ერთი ფაქტობრივი გარემოებით არ დასტურდება, რომ რაიმე ფორმით კონფლიქტი ქონოდა მამა დავითს სასულიერო პირებთან, მით უმეტეს მამა საბასთან. აქედან გამომდინარე, ყოველდღიურად ვარაუდის ზონაში შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ, თუ რა მოხდა, ანუ ვინ განახორციელა მამა საბას მანქანაზე ცესასული არის გამოყენება. რა ვერსია გაქვთ? ვერსია ჩვენ ვერსია ჩვენ არ მოგვქონდეს ვერსია მოგვქონდეს თავაშინა საქმის მასალებში თუ წერ თქვენ არ ცხადებთ რომ საუბრობენ იმის შესახებ რომ დაჭრილი იყოს საქმის მასალებში საქმის მასალებში მიხედვით თავად мама საბავს აქვს აღნიშნული რომ იგი სამედიცინო ექსპერტიზას არ საჭიროებს რადგან თავს ძალიან კარგად საქმეში დებს мама საბავს ჩვენება რასაც ხარ აცხადებს რომ არანაირი ესე ვთქვა დაპირისპირება мама დავითთან არ ქონია და შესაძლებამისად ვერც ექნებოდა იმიტომ რომ ისინი ერთმანეთი სიყვარულით არიან გაჭრავებული ვინეს როა მის ავტობუსს ეს მისთვისაც საინტერესოა მის დაინტერესებულია და იძახს რომ ვინეს როა და აინტერესებს ვინეს როა ვარაუდები იყო პიკის საათი შესაძლებელია აქ პიკის საათი სად იყო სოფელ ანუ სადაც გადააკიდებოდნენ იქ უკვე ისეთი პერიოდი იყო და მან დაახლოებით 7 საათზე მოხდა ანუ ისინი ცდილობდნენ რომ 9 საათამდე გადააადგილებული იქნა ერთი მონასტერი და მეორე მონასტერში გადააადგილებული ანუ ჩქარო ანუ ფიქრობთ თქვენმა პარტნიორმა წაღარა აღნიშნა რომ мама დავითს არ დაუტოვებია 20 წლის მონასტერი მამა დაუტოვებია ხმა იქ თქვენ мама საბაზე გესაუბრებით თქვენ თუ мама დავითს საუბრობთ мама საბა ეახლა мама დავითს ღვთის მონასტერში ხო აქედან გადაადგილდა თავის მონასტერში мама საბა და სანამ თავის მონასტერში გადაადგილდა იმ მაგდროს მოხდა მაგის საბაროდო თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია რომ ეს მონასტრები გვერდიგვერდ მდებარეობს და ის ტერიტორია საერთოდ არ უნდა არ მდებარეობს ან შემთხვევის ადგილს мама საბა შეხედი თუ ის მის მონასტერში მიდიოდა ვერ გაიგუნდა თქვენ იყავით შემთხვევის შემთხვევის ადგილზე არის ის არის დაახლოებით 30 კილომეტრის მოშორებით გეტყვით მაგ ინფორმაციას ჩვენ мама დავითმა მოგვაწოდა გარკვეული სახის ინფორმაცია შეძლების დაგვარად აქედან გამომდინარე სწორედაც ეს ლოკაცია რაზეც ვისაუბრეთ ჩვენთანაც ისაუბრა და არ არის ისე ახლოს როგორც თქვენ ზანთ ანუ მინიმუმ დაახლოებით 2 კილომეტრი უნდა გაიარა გამოცხადა მაგრამ იქაც უკავეთ мама დავითს წარმოგი მინიმუმ რომ მაგ ლოკაციაზე მოხვედრილიყო ანუ ფიზიკურად წარმოუდგენელია და ვერ მოხვდებით რომ мама დავითი ადგილზე იყო ამას მოსმენ და შეესრულები ანუ мама დავითს 20 აპრილს ხიწვისის მონასტერი არ დაუტოვებია 20 აპრილს არ დაუტოვებია ხიწვისის მონასტერი აქ არის საუბარი ერთ-ერთ როგორც ჩემო კოლეგა აღნიშნა ერთ-ერთ მოსმენზე რომელიც იძახის რომ მან დაინახა მანქანით გადააბუდებოდა წარმოგიდგენთ ერთ დღეში გასნობილი ადამიანმა ეს არის მე ვფიქრობ სწორედ არის აი მოწმის ჩადება მე კი არაფერს მოწმის ჩადება რომ ადამიანი იცნობს ადამიანს мамаოს თან мамаოს თან სპეციფიკურად გინარნა ვიზუალურად ერთმანეთს გვანან გარეგნობიდან გამომდინარე არის შავბრემანია და მეორე ქერა არა არანაირი ქერა არის ახლა თქვენ თუ პირადად გქონდით შეხება არანაირი ქერა არ არის და თან ანუ შხარეჭი ნამდვილად არ აქვს თქვენ მაგას გულის და შესაბამისად აი ეს ადამიანი იძახის რომ თურმე ეს ადამიანი რომელმაც ესე ვთქვა ცესასული გაისროლა უნდა ყოფილიყო мама დავითი ეს არის ყოველდღიური კიდევ ერთი გამოდებიო ვარაუდი ერთადერთი მტკიცებულება და სამწუხაროდ მეორე მტკიცებულება სამარცხინოს დავარქვე როდესაც ჩუმად ანუ ესაუბრებიან мама დავითს ერთ-ერთი პოლიციელი გადაწყვიტა რომ ჩაეწერა ფარულად ანუ ფარული ყოლა ეს როდის
როდესაც დაიბადეს мама დავითი, ჩვენება ჩაწერეს. ჩვენება აქვს ჩაწერი, წარმოიდგინეთ, ანუ ესაუბრებიან კაცს და თურმე იწერ, როგორც საქმის მასალების მიხედვით არის. აქედა გამომდინარე, ეს არ არის ჩვენება. мама დავითი არ საუბრობს იარაზე, არ საუბრობს ხობლზე. არ საუბრობს ის იქო იქ, მაგრამ მაინც ჩაწერეს, ანუ ეს იკადეს პოლიციელებმა. დაას წუდია და სამწუხაროდ მიწიცებულებ. დიახ, საქმეში დევს ეს წიცებულება. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ესეთი, ანუ ამ შემთხვევაში არის ხოლმე ესეთი მიჩი რო თითქოს რა ხან სასულიერო პირია, არანაირად არ ცდილობენ მაცივად. მე ამიტომ რეაგირება მოახდინეთ, ანუ ჩვენ ამბობთ რომ ეს უკანონო ჩანაწერია და ჩვენ რეაგირებას მოახდინეთ, რომ პირველ რიგში დავასაჩივროთ აღნიშნულს. ასევე რეაგირებას მოახდინეთ იმით, რომ დავაინტერესებს შესაბამის ორგანოებს, რომ ანუ რატომ მოხდა ესეთი, ასე ვთქვათ, ქმედება, თუმცა დასამწუხაროა, რომ ამ პოლუეს პლანში გამოდო სასამართლო და სასამართლოში დააკავებს, მაგრამ ეს არის ანუ მე პირადად მიმაჩნია, რომ ამორალურია ადამიანი, ან мама ველაპარაკება პოლიციას და ამ შემთხვევაში პოლიცია იწერს იქიდან გამომდინარე, რომ უნდა რომ საქმეში გამაგოს წესებულება, რომ აი თურმე რა ინფორმაციას აწვდის. ანუ ფაქტიურად გამოდის, რომ აი დაახლოებით ისეთი საბჭოება მაქვს, რომ შეგნებულად ანუ პროვოცირება ახდენენ პოლიციელები ამ შემთხვევაში мама დავიწე. მე გასაგებს ამ აუდიოში საუბრში დაპირისპირებაზე შემთხვევაზე, აბა რატომ არის საინტერესო მკითხველს? საინტერესო ფორმაა, საინტერესო. არა, კიცებულებს საინტერესო. შინაარსობრივად არის არაფერს, მაგრამ ფორმა ჩვენ ფორმა მიუღებელია. мама ველაპარაკება, мама ვესაუბრება პოლიციასთან და პოლიციელი ჩუმად იწერს ამ ფორმას. მოწმის სტატუსით იყო დაბარებული? მოწმის სტატუსით იყო, დიახ და ჩუმად იწერს, ანუ აღჭურვილია უკვე ეს პოლიციელი თავისი შესაბამისი ისე ვთქვათ ინსტრუმენტებით, გულსო მიკროფონით, ვიდეოკამერით და ჩუმად ესე ვთქვათ ფარული ვიდეო ხო? დიახ, ფარული ვიდეო ხო და ეს ჩუმად ანუ ესაუბრებო, მაგრამ რა მოხდა, როგორ მოხდა და ეს აღჭურვა შემოვა შემოვა აი რა მოხდა, ჩემთან იყო ყველაფერი ან ნორმალურად ხდებოდა. შესაბამისად ამ აქედან გამომდინარე მაინც პოლიციელი ესე გადაწყვეტილებას იღებს. ეს აქცენტია კითხოთ. ხო, ეგ მნიშვნელოვანი ელემენტია საქმის კარგი. ყოველივე ესე ვთქვათ ის ბრალეობა, რაც ამ შემთხვევაში ჩვენ დასწრებს აქვს мама დავით. დაუშვათ თეორიულადაც რო ამბობთ, ხო? არანაირი იარაღი არ არის ამოღებული თემო ფიზიკურად ვერ შეიძლება. დანაშაულის ადგილზე არის ორი ვაზნა ნანახი. სხვა არაფერი. ჯერ დნმ-ის პასუხი არ აქვს ეს ვაზნა, ეკუთვნის თუ არა мама დავით და რა იმ შეხედულობა ხომ თუ არა. არანაირი კვალი мама დავითის არ არის. ძალიან სამწუხაროა, რომ ჯერჯერობით ანუ საზოგადოებაში გავცდა აზრი თვითონ мама დავითმა იარაღი ანუ გამოიყენა და ასე შემდეგ. ეს არის კიდევ ერთხელ გამოვხატული. არასწორი ინფორმაცია, ანუ ყუილი მარტივად შემიძლია თქვა და შესაბამისად დანარჩენს უკვე ჩვენ ვაპირებთ ჩავატაროთ საგამოძიებო ექსპერიმენტი და სასწაული აპირებს საგამოძიებო ექსპერიმენტი ჩაატაროს. რამდენად ესეთი მოწმე რომელიც საუბრობს, რამდენად რეალურ საუბრობს და რამდენად ანუ ის ფაქტობრივად როგორ შეიძლება დაენახა ჯერ რომ ვიღაც პირი იყო და მეორე უნდა დაენახა რომ იცი არაფერი ისულა мама დავითი. ეს არის აბსურდი და სხვა არაფერი. აქნა გამოდია დანარჩენ უკვე პროცესუალურად ანუ სხვა საკითხი, სხვა ისე ვთქვათ კიცებულება რო იყო საქმეში, მაგალითად მაგალითად კამერის ჩანაწერი ან მოწმის ჩვენება, ესეთი რამე არა გვაქვს საქმეში, კიდევ უფრო გამოვდოთ. ერთადერთი არის ეს ამ აღნიშნული ბატონის ჩვენება, რომელიც ვარაუდობს, რომ ეს ნოყოფილიყო. мама იობს რა როლი ჰქონდა? мама იობს დაისვა კითხები, რომ არის თუ არა გამოკითხული საქმეში, იდეს თუ არა მისი ჩვენება. мама იობს საფარკის უშვაში არის აღნიშნული, შეხედულობა აქ ქონდა. იქ იყო ოცარი. ეს არის ვერსია, რომელიც ვერსია ადამიანები ადასტურებენ, რომ მამაიობი ოცარი იყო. ეგეონების საკითხებში არც ათარჩას, რომ მამაიობი ფიგურია. თქვენ მეუბნებით, რომ იქ იყო. ნუ ბუნებრივია, ხა ეკლესია ხელს აფარებს, რა იქნება ეს? იქ არის, ხელს აფარებს, ეს არის შეფასების საკითხი, მაგრამ მე ხომ კიცებულები მელაპარაკები. კიცებულებს უნდა ჩამის, აი კონფლიქტი მოხდა, ვინდა ეს? იქ ჩამოთვლილია ეს мамаო და ესო, ეს და ესო, მაგრამ მამაიობი, მამაიობი არც ათარჩას. ანუ მამაიობი იქ არ ყოფილა. ჩხრეკა ჩატარდა ძალიან ადგილას, ძალიან ისე ვთქვათ, მაგრამ ჩატარებულია, მაგრამ
ანუ მონასტერში ჩატარდა სხვადასხვა ადგილებში ჩატარებული აქვს სადაც ალბათ ოპერატიული ინფორმაცია ხომ თუ შესაძლებელი არ არის შეიძლება რა თქმა უნდა არ არის რანაირი არ არის და შემოგვიდა ერთ ვერ შეგვიძლია იმ ყოველ შემთხვევაში რა დავიზება ეს ამბავი და სხვა თუ ვიღაცამ განახორციელა წესასწაული არ არის გასულა ამ ფუთ გადავამშავებ მე ძალიან მიგვიშ მაგრამ შეიძლება გადავიდეთ და აი ეს კი